გადავიდეთ შფოთვაზე. შფოთვა ჩემთვის ძალიან ახლო რამეა. ანუ მე და შფოთვა ვართ ძალიან დიდი ხნის მეგობრები. მოდი განვიხილოთ. შფოთვასთან გამკლავების რა გზები არსებობს. პირველი არის გაქცევა, ანუ ყურადღების გადატანა სხვა რაღაცაზე, იგივენაირად როგორც ზოგადად ემოციებთან გამკლავება იყო. მეორე არის შფოთვის თავიდან აცილება, ანუ თუ ჩვენ მაგალითად შფოთვა გვეწყება კლინიკაში მისვლისას, აღარ მივდივართ კლინიკაში. თავიდან ვიცილებთ. თუ სიმაღლის შიში გვაქვს და სიმაღლეზე რო ავდივართ, შფოთვა გვიძლიერდება, აღარ ავდივართ სიმაღლეზე. საჯაროდ გამოსვლის შიში გვაქვს, აღარ გამოვდივართ საჯაროდ და ესე იმაშვებით რა. ჩქმავავთ, ასე ვთქვათ რა, გონია რომ კარგად ვართ. ამ დროს ის შიში არსად არ მიდის რეალურად, კარგად აი ესე ფესვებს იდგავს დროთა განმავლობაში უფრო და უფრო მეტად.